ეგეთი რაღაც. მოკლედ ვისწავლეთ სამი ცალი ვაზნა, აი იქ 35 მეტრაში აყენია. სამიზნე, ხო რა უნდა მეთქვა კიდე? მე პატრონი თქვა რომ 150 მეტრშია გასწორებული ოპტიკა, ოპტიკები არ მიყვარს, ანუ არ მიყვარს როგორ რა? მაგას უნდა თავისი სროლა. და როცა გამოცდაზე მივდივართ, ანუ იარაღის შეჯგუფულობას იმაშვრებით, რა ქვია, ვაზუსტებთ, ეს არ ვიცი რა, ან ესეა მიტრიალებული, ან ესე და ყოველ შემთხვევაში თქვენც გინახიათ არხზე, რომ ბევრჯერ ამიცდენია ოპტიკით. ეხლა რას ვიზამ არ ვიცი. აი ესე უკეთება მჭიდი, აი ეგ აქ მჭიდის ამოსაღები. ეხლა ეს რომ მოხსნა და ესე რომ მოაძრო ყველაფერი იარაღი იქნება რაღაც მსუბუქი რა და უფრო ისეთი რაღაცა რა, კუკლასავით. ღირს და 3700, არა 2700 ლარი თუ რაღაცა. მოდი ვისროლოთ. და ვნახოთ.